ხი თუ შეიძლება აქვს თუ არა მას უფლება იმყოფებოდეს კანონით დაშვებული მოთხოვნების დაცვით საქართველოს პარლამენტში. რაც შეეხება შემდგომ ყველაფერ იმას, რაც აქ ითქვა, ერთმნიშვნელოვნად ხაზგასმით მინდა აღნიშნო, ისიც რაც ახლა აქ ხდება, ეს არის ჩვეულებრივი ნაციონალური მოძრაობის სახე, ტყუილი სიცრუე, როდესაც ხდება სიმართლის ჩანაცვლება, როდესაც ხდება მოდელირებული რეალობით ადამიანებზე ზემოქმედება, და ამას თქვენ აკეთებდით არამხოლოდ 9 წელი, ამას თქვენ აკეთებთ დღესაც. მე ერთი რამე გიდაგითხრათ, არსად წასვლას არ ვაპირებ, მე თქვენ დაგასრულებთ.